დაბადების დღეა. ეს ის მოვლენაა, რომელსაც ყველა აღნიშნავს და მეც ერთ-ერთი მათგანი ვიყავი. თუმცა, ერთ დღესაც ერთი სევდიანი მოვლენის გამო გადავწყვიტე, რომ აღარ აღმენიშნა. Imagine how sad it would be if you had a birthday party and no one showed up. That's exactly what happened to this sweet little boy. არა, ეს ნამდვილად არ მომხდარა. უბრალოდ, როდესაც 17 წელს გავხდი, რაღაც შეიცვალა ჩემთვის. ჩემი დაბადების დღე და სხვა დღესასწაულები უბრალოდ ერთ ჩვეულებრივ დღედ იქცა. თუმცა ეს ყველაფერი შეიცვალა. მაშინ, როდესაც ჩემი დაბადების დღის აღსაღნიშნად გადავწყვიტე გამეკეთებინა რაიმე ექსტრავაგანტული. წავსულიყავი ნეპალში და აღმენიშნა ჩემი დაბადების დღე სრულიად უცნობებთან. წავედით მეგობრებო, ჩემი დაბადების დღეა დღეს. My brothers, bro. Let's go party, bro. მაგრამ ამ ყველაფერისთვის მე მექნება მხოლოდ და მხოლოდ 50 დოლარი. და მოდი ვნახოთ აი ამ სახით როგორ დაბადების დღეს გადავიხდი ნეპალში. რა ლამაზი დღეა. და მეგობრებო, ამ ვიდეოს გენერალური სპონსორი გახლავთ ამბასადორ ბეტი, რომელიც აძლევს საშუალებას, რომ აი ესეთი სიგიჟეები ვნახო. სიგიჟე crazy, bro, crazy. მეც რო დავბედები, იმედია ესე მეც წამიყვან. აბა! მახალისებს ეს მზიანი დარი. არავინ არა ყვა. მეგობრებო, დღეს არის ჩემი დაბადების დღე. მთელი ნეპალი აღნიშნავს ამ ჩემ დაბადების დღეს. გამოსულები არიან გიგის დაბადების დღეა, ჩამოსულიაო, პატივი არ უნდა ვცეთო. აგიჟდა ყველა. Today my birthday. Thank you very much. Thank you. და რადგან ეს ჩემი დაბადების დღეა, გადავწყვიტე ზუსტად იმ ქრონოლოგიით დამეხარჯა ეს 50 დოლარი, როგორც დაბადების დღეებს შეეფერება. და ჩემი პირველი აქტივობა იყო თმის შეჭრა, რადგან როგორც მოგიხსენებათ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია დაბადების დღისთვის. მაგრამ პარალელურად ვცდილობდი, რომ ხალხი დამეპატიჟებინა ჩემს დაბადების დღეს. Today my birthday. You wanna party? We have a lot of works. You have works. Yeah. Okay. Next year? Yeah, of course. Okay. See you next year. Okay. Thank you. Today my birthday, we celebrate. All Nepal celebrate. თუმცა ჩემი მოპატიჟება სამწუხაროდ უარით სრულდებოდა. სალონში მიმავალმა კი უცნაური ტრადიცია შეუნიშნე და რა თქმა უნდა მეც შეუერთე. გამოვედი თუ არა? აი ესე სიტუაციაშია, what's happening? It's Zanku. Janku, what's Yes. Janku? როგორც აღმოჩნდა, მათი ერთ-ერთი ტრადიციის თანახმად, როდესაც ადამიანი 77 წლის ხდება, 100 აღნიშნავდნენ. Same. 7 year, 7 month, 7 day. 777. Yes. Dun, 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 dun. Brr. Yes. Okay. How are you? Good, how are you? Who is she? She's our grandmother. Grandmother. Yeah. You bring like that? Yeah. So when I will have a grandchildren, they will bring me like this? Yeah, if you're here, you can bring it. ჩემი დაბადების დღე რო არ, მე რატო არავის არ მიყავა? აცი რა, ესე უნდა ძრაო. მოდი შეგისვა, მოდი. ამ სიმძიმეა ეს. წავედით მეგობრებო, ჩემი დაბადების დღეა დღეს. იქ გავაგზავნოთ. თუმცა სანამ გავაგრძელებდი, ჩემი პირველი მისია კვლავ შეუსრულებელი იყო. ამიტომაც გავეშურე სალონისკენ. Sir, how are you? You have availability? How are we doing? Today is my birthday. Yeah. Yeah. და ნეპალში თმის შეჭრის მთავარი მიზეზი მისი უნიკალური მასაჟები გახლავთ, რომელიც ინტერნეტში მქონდა ნანახი და მეც მომინდა დატესტო. What's your name? Yeah, Niranjan. Huh? Niranjan. Niranjan. Yeah. How old are you? Good. Age, how old are you? Yeah. Uh-huh. Yeah, 27. 27. Yeah. Oof. Are you married? Yeah. Yeah, it's time. Yeah. Yeah, one girls. One? Girl. Only one? Yeah, one. I thought you had 2, 3. No. No, 3 wife better. Make my hair look like girls will like it. Nice looks are no problem. Yeah, no problem. Okay? No, no. Okay. ნირანდანი ზუსტად მიხვდა რაც მჭირდებოდა და შეუდგა საქმეს. და მალევე მოვიდა იმ ნანატრი მასაჟის დრო, რისთვისაც აქ მოვედი. დავი. ესეც მაშაშია და ვა ხახ ვა ისაც გინდა. ვაი ვაი. ვაი მე ესე თუ გინდათ გინახულეთ მეც საყრში ვაი. მომკლაჩ გამლა. დაჭებული მაქვს უცვე. ვაი. თან კაია, მაგრამ თან რაღაცნაირია. ტკივა, ფრთხილებით ძალიან. ესე თავი ჩემი თავი არ მომფხანია. ეს კაცი როგორც ხანს. ვაი, ტვინი შემერყა ბიჭო. ოი, ეს ახეზია. ხო, ესეთი არის. კაია, ჩემ ვერ ხედავ. Now it's good, relax. მე თავი დამეხვა. აღარ მინდა გთხოვ, აღარ მინდა. აღარ, აჩი რა უთხრა, აღარ მინდა თქო. Not allowed, yeah. ამისა არის სიტყვა ფლუგენ გეხოლენი. ფლუგენ გამოიტანეთ, ფლუგენ. არა, არ გამოიტანეთ. შემოვიტანეთ ფლუგენ გეგეხოლენი. Eyes closed. Okay. Yeah, look. Yeah, look. Excuse me. Yeah, look. Oh, bro, you kill me almost. მომკლეს. და ეს დამგორად დასრულდა ჩემი მასაჟ წამება. Good. You like how do I look good? 1 10? ბანგლა, ბანგლა. Okay. Good, good. ბანგლაო. არ ვიცი. და ჩემი შემდეგი დავალება კი არის დაბადების დღისთვის ტანსაცმლის არჩევა, რომელზეც ამბასადორი ზრუნავს. მაგრამ ამბასადორი არა მხოლოდ ტანსაცმელზე, არამედ ყველაფერზე ზრუნავს. აი, ჩემთვის არის ესეთი ქაოსი შექმნილი რა. აი, გიხარეთ, იბედნიერეთ, ხალხო, აი, შუა ქუჩაში ვის რა შეაინტერესებს, რა რა, უნდა გაიწე, აი, გაქცდა. ჰა? This how much? Oh, Yuvraj. How are you, brother? You good? This one. You got your kurta. Kurta. 1,500. 1,000. We do for 1,000 and we go. Okay, come here. 1,000. Okay. I go up? Yeah. Okay, let's go. How I go? Shopping mall. რა მაგარი. How are you, bro? ჩემი, this is secret area, bro. No one will know about this. აი, მაიკის საყიდლად რომ აი ესე აოლა გიწევს. აი არე, ჩაი არე. ანუ მაგარი ადგილი. How are you, bro? Size? This is secret area. რადგან გამოსასვლელი არსად არ იყო, შემომთავაზა იქვე მომესინჯა პერანგი. გამოსასვლელი აქ არ აქვს, ამიტომაც აქვე გამოიცვალეო. Am I Angelos? Angelos. Angel. Do I look like angel? Yeah. Yes. You are lying to me. No. No, angel. It actually suits on you. Sits on me. Thank you, thank you. Appreciate. Nice to meet you guys. და მე ისევ ვაგრძელებდი ხალხის დაბადების დღეზე დაპატიჟებას. Tonight you free? Come to my birthday. Tomorrow it's busy. Tomorrow busy. Bro, you are missing your best day of your life. Thank you very much. Bye. Money, no money, right? Birthday gift, birthday gift. რადგან მივხვდი რომ საჩუქრად ვერ გამოვიდოდა, მალევე გადავიხადე და გავაგრძელე გზა. ანგელოს გავალო და მართლაც დამეთანხმებით რომ გავალ მეგობრებო. How are you, bro? How do you like this? Nepali? This one handmade one, very nice one. From Nepal, right? Good. Ah, you married? No. No. წავიდა, არაო და წავიდა. ესენი კი არ მოდიან, მაგრამ ჩემ ტელეფონზე notification-ები არ წყდება. და ალბათ გაინტერესებს როგორ მაქვს ინტერნეტი და თქვენ იცით უკვე, რომ მე Mobinexის ინტერნეტი მაქვს და თქვენთვის გამოიყენებთ Mobinexის ინტერნეტს. მთელ მსოფლიოში ხო შეგიძლიათ რომ იბრძოლოთ. კარგი ინტერნეტი, მე რომელსაც ხوار და ამას დამატებული. ისიც იცით, რომ ჩემ პრომოკოდს თუ გამოიყენებთ Gigi on the road, თქვენ გექნებათ 20%-იანი ფასდაკლება. Gigi on the road გამოიყენეთ, რომელიღაცა უეჭველი გაქვთ. ეგ ვიცი. რომელი 15 თუ 20. არ მახსოვს. მაგრამ ნეპალში რა დროს ინტერნეტია, როცა უნდა გაერთო. აი! შეგემოგება. ბაზ გაძლევს შემიყვარო. ნინო ჩხეიძე უნდა ჩამოვიყვანოთ აქ. და ჩემ დაბადების დღეს ვამღერო. და რადგან დაბადების დღემდე ჯერ კიდევ ბევრი დრო იყო დარჩენილი, ამიტომაც ჩემი მესამე აქტივობის შესრულება გადაწყვიტე, რომელიც გახლდათ, რაღა თქმა უნდა, ჭამა. Do you know where I can eat dudu? Dudu, what's dudu? The food like dumplings. Momo. Momo. Yes. You find in any store around you. Thank you, bro. Thank you. აუ, დამეტპატიჟებინა დაბადები. იყოს სხვას დაპატიჟებ. მომო. Momo kata kata Here. და როგორც აღმოჩნდა, ეს საკვები ობიექტიც დამალულ ადგილას იყო. სად ვიყავ? ეს რა მაგარ ადგილებში მივიდიო. რა გადაობა? Yes. So best places. აჰა, იცხოვრე როგორც ლოკალი. Hello everyone. Yes. How are you guys? All good? Me too. Me good too. My birthday today. Thank you, thank you. I will sit there. Good view. ნახეთ რა მაგარი ხედია. რა ის მანჰეტენი და ნიუ-იორკი და მაიამი და რაღა ნეპალი. რაღა იბიცა. იბიცაზე რო აღრიშავი დაბადების არ შემიძლია. ამროლა ნეპალში. მოვიდა აქაური ხინკალი. ოღონდ რაღაც სოუსიც ასხია და მაინტერესებს. აქაური ხელი ჭამენ მე მგონი. ხო არ ჭამენ? არ ჭამენ ხელით. მაშინ მე რატო ვჭამ ხელით არ ვიცი? ჩვენ ქართველები ხინკალს ხელით ავჭამთ ყოველ რა თუნდა ამას კონტაი. აია. ქართულ ხინკალთან ახლოსაც ვერ მივა, მაგრამ აქაური, აი ჩინური ხინკალი რო არის რაღაცა. ის კაი. მაგრამ უფრო აი პილმენის ვაიბზე უფრო მიდის ჩემთვის ვიდრე ხინკალის ეხა. ხინკლის. ეხა დარწმუნებული ვართ რამდენი ხართ, სიხართ ფიქრობთ, რა ვაჩუქო გიგის დაბადების დღეზეო. მაგრამ მე გეტყვით რა, ძალიან ძვირიანი რაღაცები მომწონს. არა, მაგაზეც მოგიფიქრეთ გამოსავალი. ძალიან მარტივად შეგიძლიათ შეხვიდეთ TVC-ის აპლიკაციაში. და სესხი იქვე, კამ და ჩემი ძვირიანი საჩუქარი ძალიან კარგი იდეა მოგიცით. მაგრამ ჩემ დაბადების დღეზე თუ ვერ ახერხებ, ახალ წელზე შეგიძლიათ მიყიდოთ ეს ძვირიანი საჩუქარი. ძვირიანი რამდენია? 300 ლარიანი საჩუქარი ცოტაა შენ რა? მას არ ვიღებ. რა მაგარი გამოსავალი მოგიფიქრეთ მეგობრებო რა. ამის შემდეგ კი გადავიხადეთ და გავუდექით ჩვენს გზას. დაბადების დღემდე ჯერ კიდევ ბევრი დრო იყო დარჩენილი. ამ დროს კი ჩემთან მოვიდა ერთი მოხუცი კაცი, რომელმაც ისეთი რაღაცა მითხრა, რომ ნეპალში ამას არ წარმოვიდგინთ. Nice. Smoke what? Huh? Marijuana. Marijuana. No. Do you have? I have, but today no possible. Tomorrow you meet Tomorrow. me possible. Where you can meet him? Here. Here. Yes. What time? Tomorrow. Same time. Same time? Yes. Okay. No, I'm kidding. Sure. I don't want that. Sure. აქ დავტესტე თუ რამდენად შორს წამიყვანა ჩემი ღლიცინი. და ამის შემდეგ გავუდექი ჩემი გზას. Hello. What's this? Lashi, lashi. Lashi? Sweet Sweet, lashi. sweet. Okay, I will try. Lashi, lashi შევუკვეთე, მეგობრებო, lashi, lashi. რაღაც თხევადი მასაა. ხაჭო და არაჟანი, ანუ ხაჭო და არაჟანია, ვონ ცოტა თხევადი. ამასაც ისე რა მოუხდება? ოპ, ოპ, ოპა! ყველგან დამაქვს, მეგობრებო. დაიცა, აა? სანდომის ვაფლი ამას დახატავს. ჰა? This is new, best. ჰა? ჰა? So delicious. ჩემი ახალი სამაჯური. აა, მთლიანად არა, მეტი არ დამჭა, ო. მოიცა მთლიანად. რა გაუხდება? რა ამის შეჭმა მინდა, ძილსა შევჭამ. ნეპალში უნდა ვჭამო, ნეპალში. მაჭამე რა, კატმანდუში. თბილისში რო ჩავალ გაჭო. ჭამის შემდეგ იქვე შევნიშნე რაღაც რიტუალი და რა თქმა უნდა მეც მივედი. God bless you. Okay, thank you. God bless you too. ეს რა რა, ეხლა აქაური ვარ? ჰა? გული გამიწ. ამასობაში კი უკვე ბნელდებოდა, ჩემი შემდეგი დავალების დრო მოვიდა, რომელიც იყო ლიმუზინით გასეირნება. აი მეგობრებო, ესე ნეპალში ძალიან შემთხვევით ქართველები შევხვდეთ. აი და თქვენ კიდე ხართ ხო, უფრო მეტნი ხართ ქართველები. ქართველები ვართ ყველგან, სადაც არ უნდა წავიდეთ. მე ამათ გავყვები, აბა კარგად იყავით. თბილისში. მე გავაგზავნებ გულაობა. წადი შენ. არაფერს მოგულავე შენ არ აყარ რა. ბევრი გამოკითხვის შემდეგ ლიმუზინი ვერ ვიშოვეთ, მაგრამ ვიშოვეთ. Can I drive? I'll pay you. I'll drive. Okay. Okay. You sit back. No problem. Okay, slowly. Let's go. წავიდა. ველოსიპედის მართვაზე კი დავითანხმე. თუმცა ძალიან მალე მოხდა ის, რასაც არ ველოდი. Good, sitting good, comfortable. One second. მაგრამ აქ არ დავნებდი. გადავწყვიტე 10-იც გვერდზე მომესვა და გამეგრძელებინა გზა. 10-ი. გადაიხდი ძმაო ამაში. ის კაცი დავტოვეთ. ის კაცი დავტოვეთ. აბა ვის ვიყავ? ის კაცი დავტოვეთ. და ჩვენ ვერთობით. მაგრამ ის კაცი არ დაგვიტოვია, იმიტომ რომ ის კაცი აგერ. Bro, come sit. Now I know now. ფარმე აღარ მენდობა. იცი რაზე მგონია თავი? ამ შემთხვევაში რომ მაქანებს თავის დღეს დავყავდი მერე მაინც. ვერ გავაკეთე. How was it? Sorry? 500 you pay me. No, what's business? 400, 400. Yeah, you smoke hashish. I have Huh? one hashish. No, I don't smoke. Thank you. Next. I have a good one. რა კაცები არიან, ვიყავი ჰაშიში ეგრევე გააძრეო. რადგან უკვე მოსაღამობდა დრო მოვიდა ჩვენ შემდეგ დაბადების დღის აქტივობაზე გადავსულიყავით, რომელიც გახლდათ ბარები. მაგრამ იმ დროს, როდესაც ცოტა ხნით დასასვენებლად დავჯექით, 10-შიმ გადაწყვიტა, რომ პატარა სიურპრიზი გაეკეთებინა ჩემთვის. მოკლედ მეგობრებო, გიგიმ კი მითხრა, რომ დიდადო არ მინდაო რომ მომილოცო, მაგრამ ისე ვერ ვიზავდი მაინც. ეგეთია ტრადიცია და ამიტომ ესეთი ტორტი ვუყიდე. 5-იანი, იმიტომ წერია რომ 2-იანი ვერ ვნახებ. აქვე სანამ ეხა იქ შიგნით ზის და მელოდება, განაქმეთ მერე. განწყობისთვის ეს გამომადგება და წავედით. საწყლად ზის იქ თავის. წავედით მიულოცოთ. You want to come to sing with me? We'll come and sing with you. Okay, let's go. All together. Happy birthday to you. Happy birthday to you. 5 წლის Happy birthday dear George. George. Happy birthday to you. Thank you, thank you. Thank you very much. He's a baby, 5 years old. He's a big baby. He's a big baby, right? 225. One is არ მინდაო კი მითხარი, მაგრამ ჩაიფიქრე მიდი, რომ მე ავიდე მომავალ წელს 100-ს გავამწერს. მეგობრებო, თქვენ იცით 10-ის არ ეცოდინება რას ჩავიფიქრეთ. It's his birthday. What's that? Thank you, thank you, thank you. Thank you guys. Woo! გავიფიქრე. Thank you everyone. გილოცავ ძმაო. გაიხარე, გაიხარე. ჩაგეხუტებოდი, მაგრამ ეზარე. აი ძმი ხარ. ჩაიფიქრე? ნახე რა დაბადების დღე აიკეთე მაინც. სასწაული. გაგიზდა ხალხი. აღმტოვანებულია. და რადგან ბარების აქტივობა ჯერ კიდევ არ ქონდა შესრულებული, გადავწყვიტეთ გავსულიყავით და გვეგრიალა. აი ესეთი განწყობა შეიქმნა უცებ არაფრიდან. მთელი ნეპალი ხო აღნიშნავდა და ეხლა საერთოდ. აა ეს კაცი ნახე როგორ მოყვა, აჰა. I was driver before. I quit. No, thank you. და შევედით ჩვენს პირველ ბარში. თქვენ გენაცვალეთ იმრავლედ იხარენ. 1 მილიონი იყავით. შემდეგ გადავედით მეორე ბარში. Hello, hello. Hello, how are you? ჩვენი ძმა, hello, how are you? ჩვენი ძმა რატოა? ვიცნობ შეჩემა, ისე მოგვესალმა. მაშალა. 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 აგარ პონჩი ვარ. Africa. Africa. Africa? Which city? Cape Town. You're from Cape Town. Yeah. What are you doing here? გაჭედ. Spicy shots. აბა დალიე მოდია. და არა ამას არ ესწრება ბავშვი ეს ჯერ გაც. ეს რა უნდა ამას? და მოვიდა მესამე ბარში გადასვლის დროს, სადაც ძალიან შემთხვევით ბანგლადეშელ ტურისტს შევხვდით. Flight tomorrow in the morning. We also. Really? Where are you going? Bangladesh, my country. Bangladesh. You are from Bangladesh. Garim Bangla. Do you know Garim Bangla? Oh, it's Dari Palla Bangla. Darim Bangla. Darim Bangla. Dari Bangla. Dari Bangla. Darim Bangla. Dari Bangla. Darim Bangla. Darim Bangla. Darim Bangla. Darim Bangla. Darim Bangla. Darim Bangla. დავიწყე. და როგორც დაბადების დღეებს შეეფერება, მოვიდა დრო კლუბში წასვლის. და როგორც ადგილობრივები ამბობენ, ეს კლუბი მსოფლიოში 44 ადგილზე იყო. Top 44. 44 best club. Yeah, in the world. Let's go. Let's go. Let's go. World Cup. Let's go, bro. მიდი გიგი დაარტყი. Let's party, bro. Today is my birthday. We party together. Georgia. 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 Yes, yes. Nice to Yes. Nice to meet you. Georgia. Georgia. Oh, Georgia, my brothers, bro. Let's go party, bro. Oh, okay. Next, brother. You come? Yes. და ძალიან მალე აღმოჩნდი ისეთ ადგილას, რომელიც არც კი მეგონა, რომ ნეპალში არსებობდა. და მაინც ალბათ გაგიჩნდება კითხვა თუ რატომ აღარ აღვნიშნავ დაბადების დღეს 2017 წლის შემდეგ. ალბათ იმიტომ რომ ჩემთვის დაბადების დღე უბრალოდ ერთი ჩვეულებრივი დღეა. ჩვენ ერთხელ ვცხოვრობთ და არ ვიცით როდის შეიძლება დასრულდეს ეს ყველაფერი. არ ვიცით როდის ვნახავთ ჩვენ საყვარელ ადამიანებს ბოლოჯერ. ამიტომაც უნდა ვიცხოვროთ ისე, თითქოს ყოველ დღე რაღაცას აღვნიშნავთ. თითქოს ყოველი დღე ჩვენი დაბადების დღე იყოს. იმიტომ რომ შეიძლება ხვალ ეს ყველაფერი აღარ.